ჩვენს განმავლობაში არაერთი გამოხმაურება მოყვა საზარელ ტრაგედიას და დანაშაულს, რომელმაც საბოლოო ჯამში ადამიანებს შეხვდა და ეს არის თემა, რომელზეც არც ერთი წამით არ უნდა მოვადგინოთ ყველება და რაც არ უნდა სპეკულირება მოხდინოს ვიღაცამ, ჩვენ ამ ყველაფერზე მაღლა უნდა დავდგეთ და ყოველთვის სამართალდამცავი უწყებებიდან დაწყებული სახელმწიფო ყველა მოხელი იყოს გადართული იმაზე, რომ რაც შეიძლება ძალადობასთან დაკავშირებით შემცირდეს რისკები, რომ ახალგაზრდები ნაკლებად იყვნენ ძალადობაში ჩართულები და სახელმწიფო ყველა პრევენციული ცნობა უნდა გაატაროს, რომ ასეთი ძალადობა შემცირდეს მაქსიმუმ და მინიმუმამდე დაყვანა ურთულესი ამას სამწუხაროდ ვერ ახერხებს მსოფლიოს ერთ-ერთი ქვეყანა. მაგრამ ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ ეს რისკები დავიყვანოთ მინიმუმზე. რაც შეეხება კონკრეტულ საქმეს, მოკლედ ვთქვი ძალიან ამაზრზენია, როდესაც ასეთი ძალიან მძიმე ტრაგედიებით ცდილობენ პოლიტიკური ძალებით საკუთარი ქონების დაწერას და ამ საკითხზე ისეთ ვეგრებას, რომელიც არანაირ მორალურ სტანდარტში აღარ ჩნდება და ვერ აკმაყოფილებს ელემენტარულ მორალურ კრიტერიუმებს. მე დარწმუნებული ვარ, საზოგადოება პასუხს გაცემს ყველა ასეთ სპეკულაციას, თუმცა როდესაც ტრაგედიაზეა საუბარი და დაგუნდა 19 საფრანგეთში და მეჩი, მე მგონი საუბარი ის გზერბეტია ყველა თავისი ხედავს ყველა ფერზე.